ფერმერებზე და აგრომეწარმეებზე ტექნიკის გაცემა გრძელდება. ამჯერად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 7 ერთეული მოტობლოკი ხულოს მუნიციპალიტეტში ღორჯომის მოსახლეობაზე გადასცა. ტექნიკა ხუთივე მუნიციპალიტეტის ფერმერებისთვის გაიცემა. ერთეულის ღირებულება 2720 ლარია. ფერმერის გადასახდელი თანხა შეადგენს 816 ლარს. ხორჯომის ხეობაში დაახლოებით 30-მდე სათიბელა მოტობლოკი ამოდის, რომელიც გაიცემა მოსახლეობაზე. დღეს დგომარეობით, ანუ დოკუმენტაცია, ვისაც სრულ წესრიგში ჰქონდა, ამოვიდა 8 სათიბელა. შესაბამისად 8 სათიბელა გადაეცა მოსახლეობას, რომელიც ეხმარება მათ იმ შრომის შემსუბუქებაში, რომელსაც ხელით ახორციელებდნენ აქამდე. ესეთი ტიპის პროგრამები აუცილებლად გაგრძელდება. შესაბამისად პარალელურად ჰქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა, სადაც გავეცანით პრობლემებს სოფლის მეურნეობის მიმართულებით, გარემოს დაცვის მიმართულებით და აბსოლუტურად ყველა პრობლემა, რომელიც იქნა დაყენებული, მოგვარდება უახლოეს პერიოდში. დაუწერე განაცხადი შევიტანე სოფლის მეურნეობის სამინისტროში და მომიწია საცელი მოტობლოკი. მაქვს ყავს საქონელი, პირუტყვი და მაქვს საცელი ტერიტორია და მომცელა და ადრე ქონდა ის დაწერილი და პირველ ეტაპზე არ მოგვიზია და მეორე ეტაპზე შავწვეს იმ პროგრამაში და ალბათ იქნება მნიშვნელოვანი და ჩემი ოჯახისთვის დიდი წარმატება.